ჯერბათ უნდა შეთან მოусმინოთ ესპანელ ანალიტიკოსს, რომელიც თავის ხედვას წარმოგიდგებს ამ ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ განვაგრძოთ ჩვენი საუბარი. თავდაპირველად მინდა აღვნიშნო, რომ კატალონიის საკითხი ყველასთვის ძალიან სენსიტიური თემაა. სიტუაციიდან გამომდინარე კი მე შევეცდები ვიმსჯელო ჩვენს წინდგარ საკითხებზე. მონოტოლია, რომელსაც ესპანეთის სახელმწიფოს არც თუ ისე ნეიტრალურ ვითარებაში აგდებს, თანდათანობით იძაბება ვითარება. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი გამომწვევი და მცდელობა იმისა, რომ დემოკრატიული პრინციპების მქონე ქვეყანაში დაიბადოს კიდევ ერთი სახელმწიფო, რომელიც ასევე დემოკრატიული იქნება. მე ვიტყვი იმასაც, რომ მოსახლეობა დაძაბულია და ელოდება კვლავ მოვლენების განვითარებას, თუმცაღა უნდა აღინიშნოს, რომ ესპანეთს და კატალონიას აქვს ერთი კულტურა და ერთი ენა. დაუბრუნდები წარსულში და გავიხსნებ, რომ კატალონიელები და სპარსები, რომლებსაც შემდგომ ეწოდა ესპანეთი, მოძმეერი იყო და ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩამოყალიბდა განხეთქილება, რომელმაც დააშორა ეს ორი მოძმეერი ერთმანეთს. ესპანეთის სახელმწიფოში, რომელიც მას ავტონომიურ გაერთიანებად მიიჩნეს, ვითარება ესპანეთის ცალმხრივი დეკლარაციის გამოცხადების შემდეგ 2017 წელს დაიძაბა. ჯამში ფაქტია, რომ კატალონიის მოსახლეობის 15%-ზე მეტი უჭერს მხარს მის დამოუკიდებელ სახელმწიფოდ გამოცხადებას. სწორედ ეს მაჩვენებელი ქმნის ქვეყანაში ცუდ და ავის მომასწავებელ წინაპირობას პოლიტიკურ პროგნოზს. ბოლო მონაცემებით ირკვევა, რომ მათ გადაწყვიტეს შექმნან კოალიცია, რათა მშვიდობიანად მოგვარდნენ ზემოთ აღნიშნულ საკითხებზე. მათ აქვთ საპარლამენტო სისტემა, თუმცა რეალურად მათ მიიღეს შემდეგი 59% თანახმაა, რომ კატალონია გამოცხადდეს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, ხოლო 51% კი უარყოფითადაა განწყობილი კატალონიის დამოუკიდებლობის მიმდინარე პროცესების შესახებ. პარლამენტის ხდომის შემდეგ გადაწყდა, რომ გაგრძელდება მოლაპარაკებები და პროცესები იმის შესახებ, რომ კატალონიას მიენიჭოს ან იყოს განხილვის საგანი მისი დამოუკიდებლობა. გაიმართა რეფერენდუმი, რომელსაც კონსულტაციის სახე ჰქონდა. ეს პირობითად წინაპირობაა კონსულტაციების. თავდაპირველად ესპანეთის სახელმწიფომ შეაჩერა, ვინაიდან დავისაგანს ვერ ხედავდნენ, თუმცა გამოსვლებმა ცხადყო, რომ აუცილებელია მისიის განხილვა უახლოეს მომავალში. მოდი ვიტყვი, რომ გზა კონსულტაციებისაკენ და სამშვიდობო მოლაპარაკებებისაკენ გადის დემოკრატიულ პრინციპებზე. ესპანეთის სახელმწიფომ გახსნა ოფისი კატალონიაში, რომელიც პირდაპირ მიმართულია იმ არს ებული პრობლემების მოგვარებისაკენ, რომელიც ამ ორ სახელმწიფოს შორისაა. მოგეხსნებათ, რომ კატალონიის მთავრობამ ეს ფაქტი დადებითად მიიღო. ძალიან ძნელია იმაზე საუბარი, თუ რა შედეგებს მოგვიტანს მისი დამოუკიდებლობა, თუნდაც მისი არდამოუკიდებლობა. თუმცა ბევრი ანტიკატალონიელი გამოვიდა, რომელსაც დამოუკიდებლობის იდეა უბრალოდ არ მოსწონს. მე პირდაპირ წინააღმდეგი ვარ, რომ სამშვიდობო აქციები და გამოსვლები ინციდენტებით სრულდებოდეს, თუმცა თქვენიცით, რომ ყოველთვის მობილიზებული ია პოლიცია და ეს არის ხშირ შემთხვევაში რეალური რეაქცია, რომელიც სახელმწიფომ უნდა მოახდინოს დროულად, რათა ვითარება არ დაიძაბოს და ფატალურად არ დასრულდეს გამოსვლები. თუმცა ამაზე საუბარი მშვიდ ვითარებაში შეიძლება. უბრალოდ დავსკდეთ და გადავწყვიტოთ პრობლემური საკითხი. დავისაგანი კი კვლავ კონსტიტუციის უარყოფა ახლა, ვინაიდან კატალონიის მთავრობამ ჩაატარა რეფერენდუმი, რომელიც ესპანეთის სახელმწიფო კონსტიტუციას ეწინააღმდეგება. რუსეთის პირდაპირი ინტერესი დესტაბილიზაცია. რუსეთის სახელმწიფო კატალონიას ღიად არ უცხადებს მხარდაჭერას, თუმცა ის ესპანეთის სახელმწიფოს დესტაბილიზაციის მომხრეა. ხოლო ევროკავშირი კი ესპანეთის მხარდამჭერია და ის ბოლომდე იცავს დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპებს. დღეის მონაცემებით ირკვევა, რომ რუსეთი და ევროკავშირი ახლა უკვე კატალონიისა და ესპანეთის სახით ებრძვიან ერთმანეთს. ესპანეთის მთავრობის განცხადებით, რუსეთის სახელმწიფო სხვადასხვა სოციალური ქსელებით ავრცელებს ინფორმაციას ვენესუელასა და სხვა ქალაქებში იმის შესახებ, რომ კატალონიას დამოუკიდებლობა აუცილებელი პირობაა ესპანეთისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი გამოწვევა ევროკავშირისთვის და ვირუსი, თუმცაღა არის ევროკავშირში რამდენიმე ქვეყანა, რომელსაც ნეიტრალური პოზიცია აქვს ამ საკითხთან მიმართებაში. ევროკავშირისთვის ეს არის ძალიან რთული ვითარება, ვინაიდან მათ წინაშემდგარი საკითხი უნდა გადაწყდეს დემოკრატიული პრინციპების დაცვით, იმ ფონზე, როდესაც ესპანეთის კონსტიტუცია კატალონიის
ხალხის ინტერესების გამო დაირღვა. Რამდენიმე პოლიტიკოსი ახლა უკვე ციხეში იმყოფება, ხოლო პროცესების მიმდინარეობისას მსგავს ფაქტებს ესპანეთსა და კატალონიის სახელმწიფო კვლავ ვარაუდობს. მოლაპარაკებები და მშვიდობიანი სამიტები კვლავ გეგმაშია, ხოლო გადაწყვეტით იმის თქმა შემიძლია, რომ ყველა პროცესი, რომელიც კატალონიის კრიზისს ეხება, გადაწყდება დემოკრატიული ქვეყნის პრინციპების დაცვით. Thank you very much. It was a pleasure.